დაბაბაკურიანში პირველად საქართველოს და მთელი ჩვენი რეგიონის ისტორიაში გაიმართა ჩემპიონატი მთის ეტლით თხილამურებით ბაკურიანი 2020, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს სამშვიდობო მისიებსა და სხვადასხვა საომარ მოქმედებაში დაშავებულმა სამხედრო მოსამსახურეებმა და ვეტერანებმა. ჩემპიონატი ჩატარდა ოლიმპიური სისტემით, რომელშიც იასპარეზა 19-მა მონაწილემ თბილისის, გორის, ქუთაისისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტებიდან. გამოვლინდნენ გამარჯვებულები. Პირველად მივიღე ამ შეჯიბრში მონაწილეობა, ძალიან საინტერესოა, სასიამოვნოა, აზარტულია და გავედი პირველ ადგილზე, რაც ჩემთვის სასიხარულოა. პირველად მოხდა დატესტირება შეშემოპირების სათხილამურო ორგანიზება, მივიღე მონაწილეობა, ავიღე მეორე ადგილი. ეს იყო ძალიან ემოციებით აღსავსე. Ძალიან მაგრად გავერთე და მე სურვილი მაქვს რომ ეს ხშირად ჩატარდეს ეს ღონისძიება. ჩვენაირი ადამიანებისთვის, გვერდითი დგომისთვის არის ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი, რასაც ახორციელებენ. ჩავატარეთ სამოყვარულო დონეზე საქართველოს ჩემპიონატი შეიძლება ითქვას და გამოვლინდა გამარჯვებულებს და რამოდენიმე მათგანშიც უკვე შეინიშნა ის მონდომება და ეს мотиваცია, რომ მათ ნამდვილად შეუძლიათ დააქვთ იმის მონაცემები, რომ გააგზავნონ ეს ეტლით თხილამური უკვე პროფესიონალურ დონეზე.